მოგესალმები, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. Ფიქრობ საინტერესო თემას განვიხილავთ, იქიდან გამომდინარე, რომ უნდა აღვნიშნოთ, რომ ISET-მა არაერთი, ასე ვთქვათ, წარმატებული კურსდამთავრებული ადამიანი მიიღო, 300-მდე ადამიანია, როგორც ვიცით, ეს გახლავთ სომხეთი, აზერბაიჯანი და საქართველო, მათი, ასე ვთქვათ, კურსდამთავრებული ზოგი არასამთავრობო სექტორშია, ზოგი პოლიტიკაში წავიდა და ძალიან კარგი ინიციატივა იყო, რომელსაც ჩაეყარა საფუძველი ISET-ის დაჯილდოვებაზე, რომ ადამიანებმა, რომლებმაც ISET-ი დაამთავრეს, წავიდნენ რეგიონებში, იშვილონ სკოლები და გაუზიარონ ამაგი. ამ თემაზე მინდა პირველი შეკითხვა ლაშას დაუსვა, რომელიც ფაქტურად ამ პროექტში ძალიან აქტიურად არის ჩართული და შემდეგ კითხვით უკვე ქალბატონ ნანასთან გადავიდე. ლაშა, ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან სტუდიაში მობრძანებისთვის. ძალიან საინტერესო პროექტია, იქიდან გამომდინარე, რომ დღეს ჩვენ ვამბობთ, რომ განათლება დეფიციტურია, ხელმისაწვდომობა რეგიონებში და განსაკუთრებით სკოლებში ინფორმაციის ნაკლებად არის და ეს წარმატებული მოდელები ადამიანების ჩამოყალიბება თუ რა მიმართულებით უნდა წავიდეს, ამის შესაძლებლობა რიგ შემთხვევაში სოფლებში არ არის. რას ისახავს მიზნად თქვენი პროექტი, ამაზე უფრო ცოტა დეტალურად რომ ვისაუბროთ. მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებელს. პირველ რიგში რიოდე სიტუაციას დავამატებ ISET-ის შესახებ, თუნებას მომცემთ. რა თქმა უნდა. ეკონომიკის საერთაშორისო სკოლა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში დაარსდა 2006 წელს მაშინდელი პრემიერ-მინისტრის ბატონ ზურაბ-ჟვანიას ინიციატივით. დღემდე ქონდა მხოლოდ მაგისტრატურის პროგრამა და ყველა მაგისტრატურის კურსდამთავრებული, როგორც თქვენ აღნიშნეთ, არის ძალიან წარმატებული, ყავს დაბრუნებული დასავლური განათლების კურსდამთავრებულებიც და გვინდა ეხლა სწორედ ამ პროგრამით ამაგი დაუბრუნოთ უკან იმ სკოლებს, იმ რეგიონებს, საიდანაც ეს სტუდენტები წამოვიდნენ. მეათე გამოშვება სულ ეხლა ხანს აღვნიშნეთ და დააბრუნე ამაგი კამპანიაც დავაანონსეთ. კამპანიის მიზანი, ორი სიტყვით რო ვთქვათ, არის რეგიონის სკოლებში დამატებითი აქტივობების შეთავაზება. ISET-ი თავის თანამონაწილე ორგანიზაციებთან ერთად და ერთ-ერთი არის ქალბატონი ნანა. არასამთავრობო ორგანიზაციები, საერთაშორისო ორგანიზაციები, დონორი ორგანიზაციები, ასე ვთქვათ, იშვილებენ სკოლებს და მენტორინგს გაუწევენ მათ. სხვადასხვა მიმართულებით იქნება ეს კარიერის დაგეგმა, იგივე საგანმანათლებლო სტიპენდიების მოძიება თუ ასე შემდეგ, თუმცა მინდა აღვნიშნო, რომ ეს არ ნიშნავს ჩვენ დავეხმარებით და ხელს შევუწყობთ ყველა სკოლის მოსწავლეს, რომ სწავლა გააგრძელოს უმაღლეს სასწავლებლში. როგორ პრიორიტეტად როგორ ირჩევთ რეგიონებს, ან რომელ სოფელს ანიჭებთ უპირატესობას? ძალიან ბევრი სოფელი ყავს ჩვენ 300-მდე კურსდამთავრებული და აი როგორ ფიქრობთ, ანუ რომელ სოფელს მიენიჭება, ვთქვათ, პრიორიტეტი, ან როგორ უნდა მოხდეს მათი შერჩევა საერთოდ? კამპანიას ახლა ჩაეყარა საფუძველი საწყის ეტაპზე რეგიონში ერთ სკოლას შევარჩევთ და შეიძლება ნაკანახები იყოს დონორი ორგანიზაციების მიერ და ჩვენი მიზანია სკოლის ამ მოსწავლეებს მხარში დაუდგეთ და დავანახოთ ის რეალური ალტერნატივები თავიანთი თავი როგორ წარმოუდგენიათ სამუშაო ბაზარზე. ეს შეიძლება კიდევ ერთხელ ვამბობ, არ იყოს უმაღლეს სასწავლებელში სწავლის გაგრძელება. ჩვენ რადგან უნივერსიტეტიდან მოვდივართ, არ ნიშნავს, რომ ყველას ვუბიძგებთ უმაღლეს სასწავლებელისკენ, არამც და არამც ჩვენ ალტერნატივა შეიძლება იყოს პროფესიულ კოლეჯში გაგრძელება სწავლის ან პროფესიული ფერმერი რო გახდეს, ვთქვათ, ჩვენ უბრალოდ დავეხმარებით ამ მოსწავლეებს, რომ დაინახონ და კარგად გაანალიზონ ეს ალტერნატივები, რაც მათ წინაშე არის საქართველოში. ანუ უფრო დეტალურად რა ჩავიდეთ, საერთაშორისო ბაზარზე მენტორინგი ძალიან ესე ვთქვათ პოპულარულია, იმიტომ რომ როდესაც ადამიანი თავის კარიერას იწყებს, ვის უნდა მიმართოს თუ არა ექსპერტს და შესაბამისად არსებობენ მენტორები, რომლებიც ცდილობენ რომ ეს ადამიანები გაზარდნონ. და იგივე დაასაქმონ კიდევაც ან თავიანთ სამსახურში წაიყვანონ, ან საერთაშორისო ბაზარზეც გაუშვენ ხოლმე, იმიტომ რომ იქ შემთხვევაში მე ყოფილ ვარ ნაწილი ესეთი კარგი კამპანიის, რასაც მენტორინგობა ქვია უცხოეთში. ზუსტად იგივე მოდელი იმუშავებს, ანუ ჩვენს რეალობასთან ახლა სიმართლე ვთქვათ, რიგ შემთხვევაში კონკურენტად აღიქმებოდა და ადამიანები არ ცდილობდნენ, რომ მენტორინგი სხვა ახალგაზრდისთვის გაეწიათ, იქიდან გამომდინარე, თვლიდნენ, რომ ვთქვათ, ისინი მათი მომავალი კონკურენტები იყვნენ. არის თუ არა ამ სტერეოტიპის დანგრევა და თქვენ ეცდებით თუ არა, რომ სწორედ აი ამ მიმართულებით ის რაც თქვენ მიიღეთ, გადაცეთ ამ ახალგაზრდებს და სწორედ იმ გზაზე დააყენოთ, რა გზად თქვენ გაიარეთ. აბსოლუტურად სწორედ აღნიშნეთ, ამ სტერეოტიპის დანგრევა გვინდა და ეს ახალი ველოსიპედი არ არის, საერთაშორისო პრაქტიკა არის ამის და ძალიან წარმატებული. ჩვენ გვინდა სწორედ სამიზნე აუდიტორია არის მაღალ კლასელები, უფროს კლასელები, 10, 11, 12 კლასელები. ჩვენ გვინდა ამ რეგიონის სკოლის ახალგაზრდობამ მოისმინოს და მიიღოს ის პრაქტიკული უნარჩვევები ISET-ის კურსდამთავრებული, ასევე ახალგაზრდა ძალიან წარმატებული თაობისგან და შეიძინო, რასაც soft skill-ებს ვეძახით და მენტორობას გაუწევენ სწორედ
ეს ახალგაზრდა ISET-ის კურსდამთავრებულები, რომლებიც ასე ძალიან გვეამაყება ჩვენ. კი, უნდა მეც ამაყება, იმიტომ რომ ორი კურსდამთავრებული ჩემი თანამშრომელი და განსაკუთრებით ძალიან წარმატებული. ნანა, თქვენთან გადმოვდივარ შემდეგი კითხვით. თქვენ ხართ კავკასიის გარემოსდაცვითის არასამთავრობო ორგანიზაციის ქსელი. ქსელის აღმასრულებელი ხელმძღვანელი. თქვენ რა კუთხით უნდა ჩაერთოთ და თქვათ, რა საერთოა გარემოსდაცვას და ISET-ს ამ კონკრეტულ შემთხვევაში? დიდი მადლობა დაპატიჟებისათვის. ჩვენთ რეგიონული ორგანიზაცია ჩვენს კავკასიაში მუშაობს, როგორც ISET-ი და ჩემთვის ძალიან დიდი პატივი იყო, როდესაც ISET-ი დაგვეკავშირდა და გთხოვა, რომ აი ამ კამპანიის კურატორთა თუ მჭერთა ჯგუფში ვყოფილიყავით. და თან ამავე დროს გამიხარდა ის, რომ ეს მარტო ISET-ს კი არ დაეხმარება, ჩვენ პროექტებსაც დაეხმარება და მთლიანად ქვეყანას დაეხმარება. ჩვენი პროექტები ძირითადად რეგიონში მუშაობს, სოფლებში მუშაობენ, ანუ არის კი ზოგი პროექტი, რომელიც პოლიტიკოსებთან არის დაკავშირებული და პოლიციის ცვლილებასთან, მაგრამ ძირითადად რეგიონებში მუშაობს და მუშაობს სკოლებთან, რადგანაც გარემოსდაცვის საკითხი მოითხოვს ცნობიერების შესვლას, ჩვევების შეცვლას და აი ცნობიერების ჩამოყალიბება ხდება ძირითადად 15 წლამდე და ძალიან ადრეულ ასაკზე. რასაც ხვდებით სოფლებში არის ის, რომ შესაძლებლობები არის ძალიან მწირი. ადგილობრივ ახალგაზრდობას აქვს მხოლოდ ანუ არაფერი არ ხდება რეგიონებში, ეს არის მხოლოდ თქვა ქორწილი, ქელეხი, ეკლესია, მეტი არაფერი არ არის. სამწუხაროდ განსაკუთრებით ახალგაზრდა გოგონები ვერ ხედავენ პერსპექტივას რეალიზების, არ აქვთ ხელმისაწვდომობა ცოდნასთან, ინოვაციასთან, რა ვიცი, საინტერესო საქმიანობასთან და ძირითად შემთხვევაში ან ადრე თხოვდებიან, ოჯახდებიან და აქ თავდება მათი განათლება და განვითარება და ის რესურსი, რაც შეიძლება მათ თავის თემს, სოფელს და ქვეყანას და გლობალურ საზოგადოებასაც შეძინოთ, იქვე იკეტება. ამიტომ ჩვენ და ძალიან განსხვავებულია, როდესაც ქალების და გოგონების ხედვა განვითარების განსხვავდება, რა თქმა უნდა, კაცებისგან და უნდა იყოს მათი ჩართულობა, აუცილებელია მათი ჩართულობა. ამიტომ ISET ტიპის ქმედება, რომ თქვა აი ახალგაზრდა კურსდამთავრებულები ISET, რომელსაც ჰქონდათ ასე თქვა exposure, ანუ ესენ შეეხნენ იმ თანამედროვე ცოდნას. ამათ ყავდათ ძალიან პროგრესული თქვა ლექტორები, სხვა საერთაშორისო და არა მარტო ევროპიდან, აზიიდანაც სხვადასხვა ქვეყნებიდან. აი ეს კურსდამთავრებულები, რომელთა თვალთახედვა არის უკვე ფართო, იქნებიან ასე თქვა მოდელები რეგიონის ახალგაზრდებისათვის, გოგონებისათვის და ახალგაზრდა მამაკაცებისთვისაც. ეს მე რო ეგეთი თქვა ეს მოდელი მყოლო და ჩემ თქვა 15 წლის რო ვიყავ და დარწმუნებული ვარ ძალიან დიდ ბიძგს მომწონდა. ჩემთვის ეგეთი თქვა თვალების გახსნა იყო თქვა, როდესაც უცხოეთში წავედი პირველად. ამიტომ ბევრი რეგიონი, სადაც ჩვენ მუშაობთ, ხო, აი არიან ფანტასტიკური ახალგაზრდები, მაგრამ სამწუხაროდ უნდა ვთქვათ, რომ აი სოფლებსა და ქალაქ შორის ღიობი განვითარებაზე ძალიან თქვა თბილისი უფრო ახლოს არის ლონდონთან, ვიდრე თქვა რომელიღაცა დიდაჭარი სოფელი თბილისთან, იმიტომ რომ იქ ინტერნეტიც არ არის და ნუ არაფერი არ ხდება. ჩემი აზრით ეს არის ძალიან პროგრესული ინიციატივა და ჩვენ მაგალითად მე პირველ რიგში მეც ეგრევე ჩვენ ორგანიზაციამაც გამოხატა უკვე ინტერესი იმისა, რომ თქვა 1, 2 და 3 ახალგაზრდაც კი დავაკავშიროთ ჩვენ ეკოკლუბებთან და ჩვენ თითქმის ყველა რეგიონში არიან ეკოკლუბები, რომლებიც თვითონ მობილიზდნენ და აი ამითი გამოხატავენ რაღაც ქმნიან ახალ ინიციატივას. და გარდა ამისა, ისევე როგორც მე დავიჯერე და მე მომეწონა და პრინციპში დაჯერებაც არ მჭირდებოდა, იმიტომ რომ ყველა ვინც მუშაობს რეგიონში, ვიცით რომ იქ ჭირდება ბიძგი, იქ ჭირდება ასე ვთქვათ კავშირების გაკეთება ცოდნასთან, ტექნოლოგიებთან, ინოვაციასთან და რაც თავარია კონტაქტებიც. და ვთქვათ იმ ახალგაზრდა ადამიანებს რო ექნებათ კონტაქტები ISET-ის და კურსდამთავრებულთან, ეს იქნება მაგათთვის ძალიან დიდი ასე ვთქვათ შორტკატი რომ განვითარდნენ და მოიტანონ ეს ცივილიზაციას არ ვთქვათ განვითარება თავიანთ თემებში. ძალიან კარგი იდეა არის, ვფიქრობ, რომ ყველა არასამთავრობო თავის მხრივ უნდა ჩაერთოს, იქიდან გამომდინარე, თითქმის ყველა არასამთავრობო, რომელიც ახორციელებს დონორი ორგანიზაციის პროექტს, ყველა წარმომადგენლობა აქვს რეგიონებში და თითო ადამიანის ცხოვრება მაინც თუ შეიცვლება საუკეთესობისკენ, დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან კარგი იქნება ქვეყნის ეკონომიკის განვითარებისთვისაც. ლაშა,
ესეთ შეკითხვა მაქვს შენთან. თუნდაც თქვათ, აი რაღაცა კონკრეტული ბაზა მოგროვდა ადამიანების, ვინცაც შეეცვალა სოფხედველობა და თავისი კარიერა გადაწყვიტა, რომ ეს არ არის აუცილებელი სოფლის მეურნეობაში იყოს, ეს შეიძლება იყოს იგივე კვლევის კუთხით წავიდეს ან სხვა მიმართულებით დაინტერესდეს თქვენი მენტორინგის შედეგად. ფიქრობ თუ არა რომ თქვათ საჭირო იქნება შემდეგ უკვე პლატფორმის შემუშავება, აი ამ ადამიანების ესე ვთქვათ ერთობა, იმიტომ რომ თქვენ თუ ვიღაცის როლ მოდელი იქნებით, შემდეგ მან უნდა გადაცეს ეს ამაგი, ხო? ეს უნდა იყოს ზვავის მეთოდი, იმიტომ რომ თუ ერთხელ მაინც ეს არ იქნა წარმატებული და ის ადამიანი, რომელმაც ეს სიკეთე მიიღო, ჩაიკეტება, ფიქრობ რომ ეს სხვა ადამიანებს აღარ მიცემს საშუალებას, რომ ზუსტად ისეთივე განვითარება პოვოს, რასაც თქვენ ახლა უბიძგებთ. აი, როგორ ფიქრობთ, აი ამ საინფორმაციო კამპანიის დაწყება ან ჩვენ როგორ შეგვიძლია დაგეხმაროთ იგივე ტელევიზიები, ჟურნალისტები, თქვათ, აი რა კუთხით უნდა ჩაერთონ, რომ ამან მიიღოს ზვავის მეთოდი და სხვადასხვა ბიზნესმენებმაც ეს არ არის აუცილებელი, აი ესეთი იყოს ხოლმე, ხო? აუცილებლად ან ჩვენი მიზანია ეს არ იყოს ერთჯერადი და მართალი ბრძანებით. თავარია რომ ამან მიიღოს რეგულარული სახასიათი, ჩვენ გვინდა ამისთვის მობილიზება გავაკეთოთ როგორც კერძო სექტორის, არასამთავრობო სექტორის დაგვეხმარონ ნებისმიერი გზით, იქნება ეს ფინანსური, ადამიანური რესურსი თუ უბრალოდ ჟურნალისტები აი ამ კამპანიის ადვოკატირებით. ამის ბევრი წარმატებული მაგალითი გვაქვს. რამოდენიმე წლის წინ ჩვენი მმართველის საბჭოს ხელმძღვანელმა ბატონი როის აუსვორსმა სოფელ ძევრში სულ თავიდან დაიწყო სულ მცირედი სტიპენდიით, რომელმაც მოსწავლეებს მისცა ძალიან დიდი ბიძგი და ძალიან წარმატებულები აღმოჩნდნენ შემდეგ ისინი ეროვნულ გამოცდებზე. შემდეგ იყო დამატებითი პირობები, რომ იგივე გოგო მალი არ უნდა განთხოვებული იყოს სკოლის ასაკში, ბიჭებზე იყო რომ სიგარეტი არ უნდა მოეწიათ. ანუ ძალიან ნელ-ნელა დაიწყო და ამის პრაქტიკა უკვე გვაქვს ერთ კონკრეტულ სკოლაში, სოფელ ძევრში, იმერეთში. და გვინდა რომ ეს დავნერგოთ ყველა რეგიონის, ყველა სკოლაში, მართალი ბრძანებით თავიდან, რადგან ახლა დავიწყეთ, იქნება სულ თითო სკოლა ყველა რეგიონიდან დაახლოებით 500-მდე უფროს კლასელი, მაგრამ ეს არის პირდაპირ სამიზნე აუდიტორია, პირდაპირ ბენეფიტს ვინც მიიღებს. თუმცა გვინდა რომ კონდეს უფრო დიდი ეფექტი აი ამ სტუდენტებმა, აი ამ მოსწავლეებმა, შემდეგ თავიანთ სკოლებს ისევ დაუბრუნონ ამაგი, როგორც ახლა ჩვენ დავიწყეთ ეს კამპანია დაუბრუნი ამაგი. და ალბათ შევაჯამოთ რა მხოლოდ იგივე ჩვენ გვაქვს საშუალება რომ ეთერით მივმართოთ იგივე ბიზნესებს, იგივე არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომლებმაც არ იციან, იმიტომ რომ ფაქტობრივად ჩვენ ვიყავით მომწრე, რადგან ამ დაჯილდოებაზე მქონდა პატივი რომ ყოფილიყავით მე-10 გამოშვებაზე და მაშინ შევიტყვეთ ჩვენ ამის შესახებ. დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც ამ ინიციატივის შესახებ მოისმენს, ძალიან აქტიურად ჩაერთვება, იმიტომ რომ პრაქტიკანტები ფაქტობრივად ჩვენთვისაც იგივეა, ხო, როდესაც ადამიანს პრაქტიკაზე უშვებ შენთან ორგანიზაციაში, გაქვს საშუალება იმისი, რომ ის გაზარდო და შემდეგ თუ მოგეწონება დატოვო ან რეკომენდაცია მაინც გაუწიო. ამას არაფორმალურად ვაკეთებთ, თუმცა ვაკეთებთ უკვე სკოლა დამთავრებულ ადამიანებზე, უნივერსიტეტში სწავლობენ ან ზოგს უნივერსიტეტის დამთავრებული აქვს, მაგრამ ეხლა ცოტა სხვა სიტუაცია არის სკოლაში, სკოლის მოსწავლეებზე და ძალიან სწორი არის, როდესაც აი ამდენი ბავშვი არის, რომელიც ჩაიჭრა იგივე ეროვნულ გამოცდებში, ესეთი პრობლემა გვაქვს განათლების კუთხით, ძალიან სწორი არის, რომ თითოეულმა ჩვენთაგანმა სოციალური კორპორატიული პასუხისმგებლობა ავიღოთ, მე ამას ესე დავარქმევდი, რომ თითო ადამიანის ცხოვრება, თითო ადამიანმა შეცვალოს, ნიშნავს უკვე ძალიან განვითარებულ მოსახლეობას. როგორ მოუწოდოთ, აი რა გავაკეთოთ, თქვათ, როგორ დავაანონსოთ, როგორ შევიკრიბოთ კიდე ერთხელ, რომ სხვა ადამიანებიც ან ვინ უნდა დაგიკავშირდეთ, სად უნდა მოგმართონ, რომ ის ადამიანები, ვინც დღეს ჩვენ გვიყურებენ და დაინტერესებდებიან ამ ძალიან კარგი ინიციატივით, როგორ ჩაერთონ ამ კამპანიაში. მადლობა რომ მომეცი ამის საშუალება. იცი რომ ISET-ში ვაკეთებთ უამრავ კვლევას და უმრავლესობა კვლევა გადის ერთ დასკვნაზე, რომ კარგი განათლება, სწორი განათლება არის ქვეყნის წარმატების საწინდარი. ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ განათლებაში ჩადებული ინვესტიცია ეს არის ყველაზე გამართლებული ინვესტიცია. მომავალში ჩადებული ინვესტიცია. ამიტომ მე მინდა მოუწოდე კერძო სექტორს, არასამთავრობო ორგანიზაციებს, ნებისმიერ დონორ ორგანიზაციას, რომ დაგვიდგნენ მხარში ნებისმიერი სახით. იქნება ეს სტუდენტების ინტერშიპი, ანუ ვიზიტი მათ ორგანიზაციაში და რაღაც პრაქტიკის მიღება, იქნება ეს ფინანსური მხარდაჭერა, ადამიანური რესურსი, თუ თუნდაც რჩევით მხარდაჭერა, ნებისმიერს მივესალმებით ეკონომიკის საერთაშორისო სკოლა და კომიტეტი, რომელიც ამ კამპანიას უხელმძღვანელებს, მზად არის მიიღოს ნებისმიერი მოსაზრება. ერთ რაღაცას დავამატებ, ISET-მა ძალიან ეს კამპანიაც დაიწყო ძალიან პროგრესულად. მათ შეეძლო, თქვა, მისულიყვან რომელიმე დონორთან და საკმაოდ კაი სახელი აქვს ISET-ს და თქვა, აი ამ კამპანიისთვის თანხები მოეძიებინათ და გაეკეთებინათ ეს კამპანია.
მაგრამ მაშინ ეს კამპანია ესეთი საინტერესო და თანამონაწილეობრივი არ იქნებოდა. ამათ რაც ქნეს, ასე ვთქვათ, თავიანთ ISET-ის პრომოციაც გააკეთეთ. ამ დაუკავშირეთ სხვადასხვა ტიპის ორგანიზაციებს, ბიზნესებს, განვითარებად, ანუ საერთაშორისო ორგანიზაციებს, არასამთავრობო ორგანიზაციებს, როგორც შევართ, მედია ორგანიზაციებს და თხოვეს, რომ ყოფილიყვნენ შეგვექმნა ესეთი კომიტეტი და ასე ვთქვათ, პირით გაგვეკეთებინა და ენით გაგვეკეთებინა ამისი კომუნიკაცია, ამ კამპანიის კომუნიკაცია და უფრო თანამონაწილეობრივი ყოფილიყო. აი ეს მიდგომაც არის ძალიან კარგი, იმიტომ რომ მაგალითად მე მაქვს ძალიან დიდი კუთვნილების გზნობა უკვე ამ კამპანიისადმი და ბევრ სხვა ორგანიზაციაზე აქ იყო მსოფლიო ბანკი, იყო BIP, იყო არის EBRD, რომლებიც ასევე არიან გახდნენ ელჩები ამ კამპანიისა. და რა თქმა უნდა, ამ ეტაპზე ISET-მა გააკეთა მსგავსი ანუ იმ იდეის მომხრე ორგანიზაციების იდენტიფიცირება, მაგრამ ჩვენი მხრივ ვცდილობთ, რომ ასეთი პროგრესული ორგანიზაციები და კომპანიები ასე ვთქვათ შემოვიკრიბოთ, იმიტომ რომ ეს მარტო ISET-ს არ დაეხმარება, ეს ჩვენს დაგვეხმარება, ჩვენ კომპანიებსაც, ორგანიზაციებს და თვითონ ქვეყანასაც და რეგიონებს განსაკუთრებით განვითარებისთვის. კოლეგებო, ვფიქრობ, ძალიან საინტერესო კამპანიას ჩაეყარა საფუძველი რამოდენიმე დღის წინ და ჩვენ ვიყავით პირველები, ვინც ამის შესახებ გაახმოვანა. ვფიქრობ, ჩვენ გვაქვს სწორედ ის პასუხისმგებლობა და განსაკუთრებით მე ვგზნობ ამ პასუხისმგებლობას სოფლის მეურნეობის კუთხით, რომ რაც შეიძლება უფრო მეტი ახალგაზრდა იყოს ჩართული და სოფლის მეურნეობა, როგორც ბიზნესი, ესე რომელიც ეხლა აღიქვეს, ესე გაგრძელდეს სწორედ ამ ტემპით და ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო იქნება თუ ყველა არასამთავრობო ორგანიზაცია, კერძო სექტორი, ბიზნესი იგივე მედია ჩაერთვება ამ კამპანიაში და თითოეული ჩვენთაგანი შეიტანს სრულს ადამიანების განათლებაში და დაანახებს იმათ მომავალს, რომ დარჩენ საქართველოში, თავიანთი გამოცდილება ცოდნა საქართველოს მოახმარონ, ან წავიდნენ უცხოეთში და ისევ დაგვიბრუნდნენ უკან.